Tbilisi, Pekinis gamziri, meori kvartalis meshvide korpusi, pirveli sartuli, 117 kvadratuli metri komertsiuli parti. Sabazro ghirebuleba daakhloebit 100000 amerikuli dollari. Am partchi atsleulebis ganmavlobashi Saburtalos rayonis matchis biuro iqo. Mogvianebit samokhalako aktebis registratsiis samsakhuri. Mi minda gvesmodes rom es aris pirveli Prezident Saakashvilis gankargulebit 2010 წლის 17 მარტს აღნიშნული პარტი პირდაპირი განკარგვის წესით სიმბოლურ ფასად 14000 ამერიკულ დოლარად მუსიკოს დავით ფორჩხიძეს გადაეცა. ფორჩხიძე ჯგუფ სახეს სოლისტი იყო, წერს მუსიკას და სხვადასხვა კომპოზიციების არანჟირებას აკეთებს. Pekinze mdebare parti prezidentva mas ხმისჩამწერი სტუდიის მოსაწყობად გადასცა. Მან სახელმწიფოს მიზერული ფასი 1 კვადრატულ მეტრში 102 დოლარი გადაუხადა. ნელი გოგუაძე უძრავი ქონების სააგენტო კიბეს ხელმძღვანელია. უკვე 10 წელია უძრავი ქონების შეფასებით და ყიდვა გაყიდვითაა დაკავებული. მისი თქმით, ამ ტერიტორიაზე კომერციული ფართი გაცილებით ძვირიღირს. Პეკინის მეორე კვარტალში კორპუსის პირველ სართულზე მდებარე არასაცხოვრებელი ფართის ფასი ასევე მისი მდგომარეობიდან გამომდინარე შეიძლება მერყეობდეს 600-დან მაქსიმუმ 758 დოლარამდე. გააჩნია ფართის მდგომარეობას. Თუ სახელმწიფო ამ ფართს აუქციონის წესით გაყიდდა, ბიუჯეტში დაახლოებით 100000 დოლარით მეტი თანხა შევიდოდა, ვიდრე ფორჩხიძემ გადაიხადა. Რით დაიმსახურა პრეზიდენტისგან ასეთი პრივილეგია? ამ კითხვაზე დავით ფორჩხიძემ კამერის წინ საუბარი არისურვა. Ჩვენ მასთან სატელეფონო საუბრის ჩანაწერს გთავაზობთ. Თქვენ რატომ გამოგარჩიეს რა დამსახურებისთვის? შეგიძლიათ ამაზე მიპასუხოთ თქვენი პასუხი? მე ვფიქრობ, რომ გამორჩეული ვარ და კარგი ნიჭიერი კაცი ვარ და ამიტომ გამომარჩიეს. სახელმწიფოსა და მუსიკოს შორის გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით ამ პარჩი სტუდია უნდა მოეწყოს და მინიმუმ 5 წლის განმავლობაში 4 ადამიანი დასაქმდეს. Am პირობების შესრულების სანაცვლოდ ფორჩხიძემ პრესტიჟულ ადგილას მდებარე პარტი სახელმწიფოსგან საბაზრო ფასზე დაახლოებით 10-ჯერ უფრო იაფად მიიღო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელი თამარ ხიდაშელი მიიჩნევს, რომ ამით სახელმწიფო ბიუჯეტი დაზარალდა. სახელმწიფომ დაკარგა ის ფართი, რომელიც მას შეეძლო გაცილებით უფრო მომგებიანად განეკარგა, გაცილებით უფრო მეტი თანხა შესულიყო სახელმწიფო ბიუჯეტში. გიჩნდება კითხვები, რატომ მაინც და მაინც დავით ფორჩხიძეს? Და რატომ არა სხვას? დავიჯერო, სხვა არავის არ ქონდა ინტერესი, რომ ხმისჩამწერი სტუდია გაეხსნა? ამ კითხვაზე ფორჩხიძე პასუხობს, რომ ნიჭით გამოარჩიეს. მისი მუსიკალური ნიჭი ხშირად მართველ პარტიასაც გამოდგომია. იგი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი საარჩევნო კლიპების მომზადებაში მონაწილეობდა. Აგრეთვე მისი მეგობრის, გარემოსდაცვის მინისტრის გოგა ხაჩიძის მიერ შექმნილი პატრულის ჰიმნის ერთ-ერთი შემსრულებელია. თქვენ პატრულის ჰიმნის ერთ-ერთი ავტორი და შემსრულებელი ბრძანდები. თქვენ თქვა საარჩევნო პიარში ეხმარებით ნაციონალურ მოძრაობას. თუნდაც რა პრობლემაა? ხო არ ფიქრობთ, რომ რაღაც ამ დამსახურებებისთვის გამოგარჩია თქვენ პრეზიდენტმა და არა თქვა სხვა კომპოზიტორი ან მუსიკოსი? არა, მგონია, რომ მარტო ეგ იყოს რა მიზეზი. ხა მე მაქვს გაკეთებული ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი რაღაც. ჩვენ ვარ პირდაპირ ეთერში პრაიმ ტაიმში პრეზიდენტობის კანდიდატი ნომერი 5 დავით ფორჩხიძე პრეზიდენტ სააკაშვილის მხარდამჭერია. 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინ გადაცემა პრაიმ ტაიმში მიხეილ სააკაშვილი მხარდამჭერებთან ერთად მივიდა. მიხეილ სააკაშვილი საკუთარ მხარდამჭერებთან ერთად სტუდიაში. სააკაშვილი მხარდამჭერებს შორის მაშინ დავით ფორჩხიძეც იყო. Ერთი კონკრეტული ადამიანი, კონკრეტული მომღერალი თუ პროდიუსერი გაცილებით უფრო ხელსაყრელ მდგომარეობაში ჩავარდა ვიდრე სხვა ასობით ადამიანი, რომელიც იმ სფეროში მოღვაწეობს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან უჭირს თავის გადარჩენა ამ პირობებში. ამ შემთხვევაში მიანიშნებს იმაზე, რომ პრეზიდენტი იღებს სუბიექტურ გადაწყვეტილებას. დიდი პრობლემაა ჩვენ სოციალურ სისტემაში, რომ ესეთ ხალხი კიდევ არსებობს. Მაგრამ მე მინდა კითხო ჩვენ ვისი ინტერესები უნდა დავიცოთ? პრეზიდენტმა სააკაშვილმა ბოლო 3 წლის განმავლობაში პირდაპირი განკარგვის წესით რამდენიმე ათეული სახელმწიფო ობიექტი გაასხვისა. ხშირ შემთხვევაში სიმბოლურ ან მიზერულ ფასად. სააკაშვილისგან პრივილეგირებულთა სიაში ბევრი ნაცნობი გვარი თუ ორგანიზაცია გვხვდება. პეკინის გამზირი ნომერი 41. 67 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და მასზე განლაგებული ნაგებობა.
საბაზრო პასი დაახლოებით 30. 50.000 ამერიკული დოლარი. აღნიშნული ობიექტი პრეზიდენტმა სააკაშვილმა პირდაპირი განკარგვის წესით 13.000 ასლარად მოქალაქე რომან გრიგოლიას გადასცა. მისთვის პრეზიდენტს დამატებითი პირობების შესრულება არ დაუვალდებულებია. Grigolia sam teritoriaze საკუთრებაში გადაცემამდეც ავტოსახელოსნო ქონდა მოწყობილი და დღესაც ამ საქმიანობას აგრძელებს. Რატომ ქონდა საქართველოს პრეზიდენტს იმის ინტერესი, რომ ქალაქის შუა გულში ყოფილიყო გახსნილი ძალიან მცირე მნიშვნელობის საწარმო, სადაც არც ბევრი ადამიანი არ საქმდება რეალურად და არც განსაკუთრებული საზოგადოებრივი ინტერესი არ არის, რომ ავტო სამრეცხაო იყოს გაკეთებული. Ანუ ამ შემთხვევაში აქაც რა თქმა უნდა ეჭვების საფუძველი არსებობს, მაგრამ კონკრეტულად ეს ეჭვები უნდა გაგუბათილოს საქართველოს პრეზიდენტმა. რომან გრიგოლია წარსულში ცნობილი ტელეჟურნალისტის და აწ უკვე საკრებულოს ოპოზიციონერი წევრის ინგა გრიგოლიას მამაა. 70 კვადრატული მეტრი ფართი გრიგოლიას ტექნიკური უნივერსიტეტიდან ჰქონდა ნაქირავები და ბოლოდ 15 წელი ამ ტერიტორიაზე ავტოსახელოსნოს ამუშავებს. Რატომ გადასცა პრეზიდენტმა ფართი საკუთრებაში, ამაზე რომან გრიგოლიამ კამერის წინ საუბარი არისურვა. პრეზიდენტის მიერ პრივილეგირებულთა ჩამონათვალში რომან გრიგოლია პირადი განცხადების საფუძველზე მოხვდა. Მან სახელმწიფოს მიწის პირდაპირი განკარგვით გადაცემის მოთხოვნით 2009 წლის 18 თებერვალს მიმართა. Იმ დროს ინგა გრიგოლია საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის მოადგილე იყო. ეს რომ მამა ჩემისთვის ეს ახალი შენაძენი არ არის, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, წლების განმავლობაში ეს იყო მისი ოჯახის შემოსავალი. Მე მინდა კიდევ ერთხელ თქვა, რომ ეს არის ძალიან მცირე, ძალიან პატარა საწარმო და მე ვფიქრობ, რომ იმიტომ რომ მამა ჩემი არის ინგა გრიგოლიას მამა, არ შეიძლება ხო რომ შეერი დარჩეს და აუცილებლად წარდგა. Roman Grigolias Pekinis 51 numărul de bare parti 1 kvadratuli metri 192 larat gadaeca. Jamshi am obiectchi man 13100 lari gadaixada. Ekspertebis tqbit am territoriis sabazro pasi gatsilebit metia. Tken zanet ro Pekinidan moshorebulia 50 metri da aris auto gasamarts sadguristvis sheileba gamodges, kho? Sheileba gides 300-dan 700 dollarande. Roman Grigoliam interviuze uari gvitkhra. Ინგა გრიგოლია ამბობს, რომ პროფილაქტიკასთან არაფერი აკავშირებს. Ჩვენ რაიმე შეხება ჰქონდათ იმ პროფილაქტიკასთან? არა, მე რა ეტაპზე უნდა მქონდა პროფილაქტიკასთან. რამდენიმე წლის წინ კონტროლის პალატამ ტექნიკური უნივერსიტეტი შეამოწმა. დასკვნის მიხედვით უნივერსიტეტის კუთვნილი 150-მდე ფართი უკანონოდ იყო გაქირავებული. Კონტროლის პალატის მასალების თანახმად ტექნიკური უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებლის მიმდებარე 67 კვადრატული მეტრი ფართი ავტოსახელოსნოსთვის ინდმეწარმე ინგა გრიგოლიას ჰქონდა დაქირავებული. გამარჯობათ, როგორ ჯანდები? გრიგოლია მიზერულ თანხას 1 კვადრატულ მეტრში თვეში 80 ცენტს იხდიდა. იმ პერიოდში საბურთალოზე 1 კვადრატული მეტრის ქირის ფასი 5-დან 15 დოლარამდე მერყეობდა. Ara, mașindeli sabutebis mihedit 2000 წლისთვის შესაძლებელია იყო ჩემი სახელი და გვარი დარეგისტრირებული, მაგრამ მას შემდეგ რაც მე დავიწყე ჩემი საავტორო გადაცემა, მე საერთოდ არაფერი შეხება არანაირ ბიზნესთან, არანაირ ვულკანიზაციებთან და არანაირ საწარმოებთან არც მქონია და არც მაქვს გეგმაში რომ მქონდეს. ერთ დროს იაფა დაქირავებული ფართი დღეს უკვე რომან გრიგოლიას საკუთრებაა. Ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში კომერციული ფართი გრიგოლიამ საკმაოდ იაფად შეიძინა. Როგორც ექსპერტები ამბობენ, თუ სახელმწიფო ამ ფართს აუქციონის წესით საბაზრო ფასში გაყიდდა, ბიუჯეტში დაახლოებით 5-ჯერ მეტი თანხა შევიდოდა. ის რომ საკონსტიტუციო სასამართლო გადმოდის ამ შენობაში არის განსაკუთრებით სიმბოლური. პრეზიდენტმა სააკაშვილმა პირდაპირი განკარგვის წესით საკონსტიტუციო სასამართლოს წევრებს საცხოვრებელი სახლები გადასცა. მოსამართლეებს ბათუმში, პრესტიჟულ უბნებში მდებარე სახლების სიმბოლურ ფასად, თითოეულს 1000 ლარად გადაეცათ. საკონსტიტუციო სასამართლოში სახლების გადაცემა სასამართლოს ბათუმში გადატანით ხსნიან. 2006 წელს საქართველოს პრეზიდენტის განკარგულებით შეიქმნა კომისია, რომელმაც იმუშავა იმ საკითხებზე, თუ რა ღონისძიებების გატარება იყო საჭირო იმისთვის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ეფუნქციონირა ბათუმში, ქალაქ ბათუმში გამართულად. ამ განკარგულებაში მითითებული იყო ერთ-ერთ პუნქტად, რომ უნდა მოგვარებულიყო მოსამართლეთა საყოფაცხოვრებო პირობები. აღნიშნული საფუძველზე 2007 წლის ივნისში გამოიცა პრეზიდენტის მიერ განკარგულება და მოსამართლეებს გადაეცათ სიმბოლურ ფასად საცხოვრებელი ფართი გარკვეული პირობებით.
Prezidentul meu s-a constituit, s-a samartlus, s-a urepsa cu trebuie și jam și ati s-a scorebeli bine gadasca. Bine bi batumit centralul rubne și agantau sebuli. Mosamartle bismir, conebriu declarația și șetanele informații, simbolul pasad, ataslarat gadacemuli titoeului binis hire buleba, oții atasidan, oras ormuz dati ataslaram de mergeops. S-a constituit, s-a samartlus, tauș domares Gheorghi Papuașul, prezident is gangar gulebit, ataslarat gadacemuli sahli declarația și oras ormuz dati ataslarat de aukșepa sebuli. Mismo adgiles Constantine Warzelașul, asuții ataslarat. S-a constituit, s-a samartlus, cevr, otarsi cinawas, Asiata zlarat. Ketevan Eremadze samuțiata zlarat. Ta ase șemdek. Jamshi prezidentma mosamartlebs minimum 700 zlarat ghirebuli binebi, 10000 zlarat gadasca. Pirdapiri gankarvit khonebits gadacemis shesakheb sakhmtsiposa da mosamartlebs shoris qidva gaqidvis khelshekruleba gaphormda. Romlis tanakhmadat simbolur pasad gadacembuli sakhlebi mosamartles sakonstitutsio sasamartloshi mushaobis daqebidan 2 tsilis shemdek sheuzghudavat sheuzlia gankargos. Gaqidos an sva gvarad moixmaros. Tu tsevri sasamartloshi 2 tsilze naklebs daqops bina sakhmtsipos ubrunebs. Iuristebis quradghebas khonebis simbolur pasad gadacema iktsevs. Simboluri pasi aseti ganmarteba arts ertsa kanondeblo aktshi ar khvteba, ar khvteba da chven svatashores khonda zalyan didi kuleva chatarebuli amastan dakavshirebit da vambavt realurat es aris tvaltmaktsuri garigeba. Prezidents ara aks imis upleba rom sakhmtsipos chveni sazogadoebis kutnili khoneba gaachukos, magam realurat es chukheba aris. S-a constituit o sasamartlo ceurebistui sahlebi simbolul pasat gadacemas, pentru că se bazează pe zileu juristii Lia Muhașauria. Anu, esaris ghia da așcara pacti corupției sa, da ghia da așcara pacti emisarom, helizuplev zorișto, arsertmanze gada džajuli, da gada džajuli sulet saeđo, da sulet da uđerebeli garigebit. Me, tarca mune buluarom, ne bismeri piri, romeli sačukrat, simbolul pasat, piri da piri miqiduis cesit. Შეიძლება ასეთი ღირებულების ასეთ სოლიდურ უძრავქონებას, როგორც არის ბათუმში ბინა და არ არის ეს ერთოთახიანი ბინა და არ არის ძალიან ისეთი უმნიშვნელო ბინა, ბუნებრივია ვერ დარჩება მიუმხრობელი და მიუკერძოებელი პრეზიდენტის მიმართ, მისი აქტების, მისი ქმედების მიმართ. ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულებას, სადაც ათეულათასად ღირებულ ქონებაში ათასი ლარია გადახდილი, ჩუქების ხელშეკრულებას უწოდებს არასამთავრობო ორგანიზაცია კონსტიტუციის 42 მუხლის იურისტი არჩილ ჯოფიკაშვილი. რამდენიმე 10000-ად ღირებული ქონება მოსამართლეებს ნასყიდობის ხელშეკრულებით გადაეცათ და ნასყიდობის თანხად განისაზღვრა 1000 ლარი. Ეს პრინციპში სამოქალაქო კოდექსის შეხედულებით და სამოქალაქო კოდექსის მიზნებიდან გამომდინარე, ეს არ შეიძლება ჩაითვალოს ნასყიდობის ხელშეკრულებად. თავისი შინაარსით და თავისი ბუნებით ეს ხელშეკრულება უფრო ახლოს დგას ჩუქების ხელშეკრულებასთან. ეს რა თქმა უნდა არის ჩუქება. თავისი არსით. Ხოლო მეორე მხარე იღებს ამ ნიფტს ამ ქონებას, ისე რომ იხდის მხოლოდ და მხოლოდ სიმბოლურ ფასს, რომ ყოფილიყო სამართლიანობის წესები დაცული და გარიგების არსი შეესაბამებოდეს ნასყიდობას, მაშინ მყიდველი გადაიხდიდა საბაზრო ფასთან, საბაზრო ფასთან მიახლოებულ ფასს. ეს არის პირდაპირი მოსყიდვა მოსამართლისა, რომ არ განახორციელოს მართლმსაჯულება. ის რომ საქართველოს მთავარი სასამართლო ორგანო Prezidenti მოსამართლეებს ახლებს ვერ აჩუქებდა, რადგან კანონით ასეთი უფლება არ გააჩნია. Კანონი ასეთი ღირებულების საჩუქრის მიღება საკონსტიტუციო სასამართლოს წევრებსაც უკრძალავს. Იურისტებს მიაჩნიათ, რომ სახლები საკონსტიტუციო სასამართლოსთვის უნდა გადაეცათ და არა კონკრეტული მოსამართლეებისთვის. Უფრო ადეკვატური იქნებოდა ამ შემთხვევაში, რომ ეს ბინები ყოფილიყო სამსახურებრივი მოხმარებისთვის. Ასეთი პრაქტიკა არსებობს მთელ მსოფლიოში და ამ მოსამართლებს, ვიდრე ისინი ახორციელებდნენ ამ მოვალეობას და ამ უფლებამოსილებას, ეცხოვრათ ამ ბინებში, ან სახელმწიფოს გადაეხადა მათი ბინის ქირის თანხა. Rato მოხდა სახლების მოსამართლეებისთვის გადაცემა და არა სასამართლოს ბალანზე აღრიცხვა. Ამ კითხვაზე ვერც სასამართლოში პასუხობენ. Უმჯობესი ხომ არ იქნებოდა, რომ ეს უძრავი ქონება ასახულიყო თავად საკონსტიტუციო სასამართლოს ბალანზე და მისი სარგებლობა მომავალში დანიშნულ მოსამართლეებსაც ჰქონდათ. Რითაც ასევე სახელმწიფო სოლიდურ თანხას დაზოგავდა. Ამასთან დაკავშირებით მე ვერაფერს მოგახსენებთ კანონმდებლის უფრო სწორად სახელმწიფოს ვალდებულება იყო მას უზრუნველყო იმ ვალდებულების მიღწევა, რაც მას კანონის საფუძველზე
ეკისრებოდა შესაბამისად აღნიშნული ვალდებულების უზრუნველსაყოფად ის რომელ გზას ამოირჩევდა და რომელ გზას უფრო მიზანშეწონილად ჩათვლიდა მე ვერაფერს ვერ მოგახსენებდი. უსამართლობის Prezidentis mier damkvidrebuli praktikit sakonstitutsio sasamartlos qoveli akhali tsevris danishno byudzhet soliduri tankha uchdeba. Mimdinare tselis 22 marts sakonstitutsio sasamartlo mosamartle Besik Loladzim datova, romelsets daakhloebit 2 tsel nakhvris tsin 1000 larat gadaetsa sakhli, romelits Loladzem deklaratsiashi 72500 larat sheapasa. Sasamartlos datoebis shemdeg sakhli Loladzis sakutrebashi darcha. Mis shemtsvlels ki prezidentma satskhorebeli sakhli ukve gadastsa. Ნიშანდობლივია ის რომ საკონსტიტუციო სასამართლოს წევრობა ერთ-ერთი ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი თანამდებობაა. მათი ყოველთვიური ანაზღაურება 4000-დან 6000 ლარამდე მერყეობს. პრეზიდენტმა პირდაპირი განკარგვის წესით ქონება ტელეკომპანია ალანიასაც გადასცა, რომელიც დღეს ტელეკომპანია რეგიონ ტივის სახელით მაუწყებლობს. В эфире итоги дня на канале РТВ продолжаем выпуск. Тацминдазе ძმები ზუბალაშვილების ქუჩის 23 ნომერში მდებარე სახელმწიფოს კუთვნილი 234 კვადრატული მეტრი მიწა და 452 კვადრატული მეტრი კომერციული ფართი პრეზიდენტმა 2009 წლის 7.73 განკარგულებით ალანიას სიმბოლურ ფასად 1 ამერიკულ დოლარად გადასცა. Არის ესე ტელევიზია ალანია, მე უყურებ ხოლმე საღამოებს. ალანიამ პრეზიდენტის სიმპათია ტელესივრცეში გამოჩენისთანავე დაიმსახურა. Prezidentul Amarhze Pauriti gada ce m-ați conda. Da, cu el azi popularul ea, muzicalul show, cu ea Mașa Igoș. Da. Alanie Samitelis Garmeoloba și Canon Sarhoevda. I se mai uțe blob, dar om oficial urat comunicație, bis mare gulirebeli comisii smier minice boli sihșiri argacinda. Tum ți-am istuit pasul hiara, bis mă uțhovia. Și pe se Alanie Zdampuznebeli, Rustavi Oris, hopili operatorii, Mamuka Tatoșvilia. Რომელიც შინაგან საქმეთა ministris, Vanu Merabishvilis თანასოფლელია. Ვიდრე პრეზიდენტისგან შენობას 1 დოლარად მიიღებდა, ალანიას იგივე შენობა თბილისის მერიისგან იჯარით ჰქონდა აღებული და წელიწადში 29000 დოლარს იხდიდა. საიჯარო ხელშეკრულებაში ალანიასთვის 1 დოლარად მიყიდული შენობა სახელმწიფო 742000 ლარად ჰქონდა შეფასებული. Როგორ მიიღეს რამდენიმე ასეულათას ადგილებული ქონება 1 დოლარად? Ამ კითხვაზე ტელეკომპანიაში არ პასუხობენ. Კითხვები პრეზიდენტის მიმართ აქვს იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარეს. Რა ინტერესი აქვს ამ შემთხვევაში სახელმწიფოს, რა ინტერესი ქონდა კონკრეტულად საქართველოს პრეზიდენტს, როდესაც ერთ კონკრეტულ ტელევიზიას, კომერციულ ტელევიზიას აძლევდა 1 ამერიკულ დოლარად უზარმაზარ ქონებას, უზარმაზარი ღირებულების ქონებას. პრეზიდენტს არ აქვს კანონის საფუძველზე იმის უფლება, რომ რაღაც გააჩუქოს, იმიტომ რომ ეს მისი კუთვნილება არ არის, მაგრამ რეალურად ამას აკეთებს. Უბრალოდ ამას არქმევს ქონების გადაცემას სიმბოლურ ფასად. Გარდა ალანიასი პრეზიდენტმა სააკაშვილმა კიდევ ერთი ტელეკომპანია, რუსთავი 2 გამოარჩია. Მან საბურთალოზე სანდროეულის ქუჩის 5-ში მდებარე 26000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და 19 ერთეული შენობა ნაგებობა პირდაპირი განკარგვის წესით რუსთავი 2-ს 2008 წელს გადასცა. Ეს ის ტერიტორიაა, სადაც შოუ ვარცხლავების აკადემია მიმდინარეობდა და შენობის ჩამონგრევას 2 ადამიანი ემსხვერპლა. Телекомпаниям солидურ უძრავ ქონებაში ჯამში 1.050.000 ლარი გადაიხადა. ნიშანდობლივია ის, რომ კანონი დადგენილია მიწის ნორმატიული, ანუ მინიმალური ფასი, რომელზე ქვემოთაც დედაქალაქში მერია მიწას ვერ გაყიდის. თბილისის მერიის ვებგვერდზე გამოქვეყნებულია მიწის ნორმატიული ფასი რაიონების მიხედვით. საბურთალოზე კანონი დადგენილი მიწის მინიმალური გასაყიდი ფასი 1 კვადრატულ მეტრზე 68 ლარია. Ამ ფაზზე ნაკლებად მერიას საბურთალოს ტერიტორიაზე მიწის გაყიდვა კანონით ეკრძალება. რუსთავი 2-ს პრეზიდენტმა ეს ტერიტორია 1 კვადრატული მეტრი 40 ლარად მიყიდა, რაც კანონით დადგენილ მინიმუმზე ბევრად ნაკლებია და საბაზრო ფასსაც რამდენჯერმე ჩამორჩება. სახელმწიფოსა და ტელეკომპანიას შორის გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით პირობებად ფართის ღირებულების ერთ წელში გადახდა და 2 წლის განმავლობაში 5 მილიონი ლარის ინვესტიციის ჩადება დაფიქსირდა. Თუმცა პრეზიდენტმა 2010 წლის 4 თებერვლის ნომერ 78-ე განკარგულებით რუსთავი 2-ს შეღავათი გაუწია და 1 მილიონის მოცულობის ინვესტიციის ვალდებულება ჩამოაკლო. რით დაიმსახურა ვალდებულებების შემსუბუქება რუსთავი 2-მა? პრეზიდენტს განკარგულებაში ეს არ დაუსაბუთებია. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, რომ იგივე ალანია რუსთავი 2
მე მარტო ჩემ შეხედულებას არ ვიტყოდი, მე დავეყრდნობოდი ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის შეხედულებას, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული ის არხები, რომლებიც სამთავრობო პოლიტიკას მხარს უჭერენ. Კიდევ ერთი ტელეკომპანია, რომლის ქონებითაც ჩვენ დავინტერესდით, Real TV-ა. Ეს ტელეკომპანია ეთერში 2009 წელს გამოჩნდა და გორგასლის ქუჩაზე მდებარეობს. სამსართულიანი სახლი, სადაც Real TV-ს ოფისია, მათ საკუთრებას არ წარმოადგენს. Საჯარო რეესტრის მონაცემებით ეს სახლი მოქალაქე იაშა ბოჭორიშვილს ეკუთვნის. იაშა ბოჭორიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნის, დავით კეკუას სიმამრია. Შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციის უფროსის მოადგილე დავით კეკუა 2007 წელს დააპატიმრეს და AES თელასის ფინანსური მენეჯერის ნიკა ლომინაძის მკვლელობის საქმეში მტკიცებულებების ფალსიფიცირებაში დასდეს ბრალი. დავით კეკუამ 2007 წლის 25 ოქტომბერს მეშვიდე საპყრობილის საკანში თავი ჩამოიხრჭო. სანამ არ მოკლა, რურუებოდა ადეიშვილმა. კეკუას ოჯახის წევრები დავით კეკუას გარდაცვალებაში ხელისუფლებას ადანაშაულებდნენ, თუმცა სამართალდამცავები თვით მკვლელობის ვერსიაზე შეჯერდნენ. კეკუას ოჯახის კუთვნილი ასეულათას დღირებული ქონებით დღეს Real TV-ს სარგებლობს. 1996-97 წლებში კწანისის გამგეობამ მრავალშვილიან ოჯახთათვის განკუთვნილი ფონდიდან გორგასლის ქუჩაზე მდებარე ორი ნაკვეთი დავით კეკუას და მის სიმამრს იაშა ბოჭორიშვილს გადასცა. სიძე სიმამრმა ნაკვეთები გააერთიანეს და 1997-2000 წლებში სამსართულიანი სახლიც ააშენეს. დოკუმენტაციის მიხედვით სამსართულიანი შენობა ჯამში 650 კვადრატული მეტრია, რომელიც 10 საძინებლის, სავარჯიშო დარბაზის, აუზის და ავტოფარეხისგან შედგება. 2003 წელს ეს სახლი საჯარო რეესტრში კეკუას სიმამრის, იაშა ბოჭორიშვილის სახელზე დარეგისტრირდა. 2004 წლის დეკემბრიდან იაშა ბოჭორიშვილმა სახლი რუსეთის მოქალაქეზე თვეში $2000 გააქირავა. ქირავნობის ხელშეკრულება საჯარო რეესტრის ჩანაწერების მიხედვით 2008 წელს გაუქმდა. 2009 წლიდან ამ შენობაში ტელეკომპანია Real TV იწყებს ფუნქციონირებას. როგორ აღმოჩნდა, საკმაოდ ძვირადღირებული უძრავი ქონება Real TV-ს ხელში. ამ კითხვით ჩვენ სახლის მესაკუთრეებს, ბოჭორიშვილებს მივმართეთ. დავნახეთ, რომ Real TV-ს ოფისი არის მამა თქვენის და თქვენი ოჯახის საკუთრება. გორგასლის ქუჩაზე. Და რა ფორმით მიეცით, თუ შეიძლება რომ მითხრათ? თქვენ გადაეცით. მომისმენე მაგ ჟურნალისტებს საერთოდ ორი დარჩემამბების მერე. Და საერთოდ შემაწუხეთ ძალიან. თქვენს გარდა კიდე იყვნენ აქ მოსული და თავს არ დამანებენ? არა, უბრალოდ ერთ კითხვაზე რომ მიკითხე. არ ინტერესებს. მიაქირავეთ ან მიყიდე? არაფერი არ გამიკეთები, არ ვიძლევ ინფორმაციას. არ მიგიქირავები, ერთ ხალბატონო. არ ვიძლევ ინფორმაციას, თავი დამანებე. და Real TV-ს უწერია მისამართად мама თქვენი სახლი და მაინტერესებს აჩუქა мама თქვენმა მიყიდა თუ რა კეთა? არაფერი არ გიჩუქები არავისთვის და დაგმარებეთ თავი, ინფორმაციას არ ვიძლევ. გამოხატეთ საკუთარი პოზიცია. საიდან აღმოჩნდა გორგასალზე მდებარე სახლი Real TV-ს სარგებლობაში? ამ კითხვით ჩვენ ტელეკომპანიასაც მივმართეთ. კითხვა ჩაიწერეს და გვითხრეს, რომ მეორე დღეს დაგვერეკა. კითხვაზე არც მეორე დარეკვისას გვიპასუხეს. მოგესალმება ტელეკომპანია Real TV საქართველო. ხოთ აგრეთვე ჩიდა ნომერი ან დაელოდოთ ოპერატორს. ალო. ერთი კითხვა მქონდა თქვენს ხელმძღვანელობასთან, რომელიც მაიას ჩავაწერინე და მითხა რომ ხვალ გიპასუხებენ. დიახ. კითხვა იყო ის, რომ ოფისი, რომელშიც დღეს Real TV-ა, რა ფორმით არის თქვენს მფლობელობაში, ანუ თქვენ იცით ესეთი კითხვები და პასუხები ტელეფონით ანუ არ გვარდება და არ ხდება და თუ რამე კითხვები გაქვთ, უნდა მოგმართოთ წერილობით. არა, პრობლემა არ არის, იქნება ინტერვიუ მომცეს ვინმე ამ საკითხზე და ინტერვიუზე მოვალე. ხო, მაგრამ შეგიძლიათ მოგმართოთ წერილობით და წერილობითვე მიიღებთ პასუხს. ანუ თქვენი საკუთრებაა ეს ოფისი? მე გიპასუხეთ უკვე კითხვაზე. ანუ სხვა სახის პასუხს თქვენგან ვერ მივიღებ. ვერანაირი. ტელეკომპანია Real TV-ს ჩვენ წერილიც გაუგზავნეთ და ვკითხეთ, რა სამართლებრივი ფორმით ფლობდნენ აღნიშნულ უძრავ ქონებას. წერილის გაგზავნიდან რამდენიმე კვირა გავიდა, მაგრამ პასუხი არ მიგვიღია. როგორ აღმოჩნდა კეკუას ოჯახის კუთვნილი ასეულათას დღირებული ქონება Real TV-ს განკარგულებაში? ამაზე ცხად პასუხს არც ბოჭორიშვილები იძლევიან და არც ტელევიზიის მესვაურები. საჯარო რეესტრშიც არ არის დაცული დოკუმენტი, რომელიც Real TV-ს მხრიდან ამ შენობის კანონიერ ფლობას დაადასტურებდა.
Prezidenti Saakashvili pirdapiri gankarguis tsesit qovelcliurat atobit obiekts gastsems. Umravles shemtkhovashi simbolur pasad. Am obiektebi sabazro pasi jamshi randomime million dollar sheadgens. Ra damsakhurebebistvis gadasta prezidentma sakhmtsipo khoneba zemut chamotul pirebs. Am kitkhvit chven prezidentis press speakers mivmartet. Ultrakit cu un președinte în poziția sa, Ahmovanept, odată cargat președinte Maicis, Ratomaircev, David Portchid, Ratomaircev, telecompania Alania, da privilegia am Ratomaircev. Da, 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 da. Ჩვენც ერილობით, პრეზიდენტს აქვს კითხეთ, რატომ გამოარჩია ზემოთ ჩამოთვლილი პირები, თუმცა პასუხი ვერ მივიღეთ. პრეზიდენტის სახელმწიფო საკუთრებას ყოველგვარი დასაბუთების გარეშე არიგებს, რაც სამართლიანი თამაშის წესებს არღვევს. თუმცა არსებული კანონმდებლობით საზოგადოებას სააკაშვილის გადაწყვეტილებების სამართლებრივი გაუქმება არ შეუძლია, რადგან კანონი პრეზიდენტის სუბიექტურ გადაწყვეტილებებზეა მორგებული.